გამარჯობა, გადაცემის წარმდგენია კომპანია STMED. დღეს ჩვენ საუბრობთ ბრენდზე, რომელიც არის ფრანგული, კოსმეტოლოგიური, პროფესიონალური და რომელიც მოიცავს სხვადასხვა ინექციებს. ჩვენი სტუმარი არის ქალბატონი ლელა ყურაშვილი, კოსმეტოლოგი. მოგესალმებით. დიდი მადლობა, რომ მობრძანდით, დღეს შევიკრიბეთ და ვფიქრობ, რომ ქალებისთვის ძალიან საინტერესო თემაზე ვისაუბრებთ. თუმცა იმასაც ვფიქრობ, რომ ეს თემა ჩუმჩუმად კაცებსაც აინტერესებს. STMED-ის ბრენდი არის წარმოდგენილი დღეს ჩვენთან, კონკრეტულად შემავსებლებზე, ეგრეთ წოდებულ ფილერებზე გვექნება თქვენთან კითხვები. და მოდი თავიდან დავიწყოთ, რა არის ფილერი, რას ნიშნავს შემავსებელი და მისი დადებითი მხარეებიც, რომ გაგვანდოთ. მოგესალმებით, დიდი მადლობა მოწვევისთვის. მე გახლავართ დერმატოკოსმეტოლოგი, ექიმი. და ამ სფეროში ვმუშაობ უკვე დაახლოებით 21 წელია. რაც შეეხება ფართო ინტერესს, საზოგადოების ინტერესს ფილერების მიმართ, ფილერი არის ზოგადი დასახელება, ანუ feeling შევსება. კონკრეტულ შემთხვევაში ჩვენ აი ამ 21 საუკუნეში მუშაობთ ჰიალურონის მჟავაზე დაფუძნებული ფილერებით. რაც არის ჩვენთვის უსაფრთხო, არა მარტო ჩვენთვის, პაციენტისთვის უსაფრთხო და იმის გარანტი, რომ მოხდება ფილერის დაშლა. ვინც ამ სფეროში ვართ და ასევე მომხმარებელმაც იციან, რომ ადრე იყო შემავსებლები პერმანენტული, ანუ მუდმივი. აი აქ ჩაგეკითხებით ბოდიში რომ გაწყვეტინებთ, ამ შემთხვევაში ხშირად კითხულობს ხოლმე მომხმარებელი, სკეპტიკურად უყურებს ზოგადად ფილერს შემავსებელს, იმიტომ რომ ამბობენ რომ არ ხდება დაშლა და შემდეგ საწავა არ ვიცი, ხან ამომივა შუბლზე, ხან ამომივა თქვათ ყბაზე, ამ შემთხვევაში ეს ყველაფერი უკვე წარსულს ჩაბარდა. წარსულს ჩაბარდა ეს პერმანენტული შემავსებლები, მაგრამ ეს სკეპტიკური მიდგომა და ეს რაღაც შიშები არსებობს. ეხლა რატო არსებობს ეს? ხშირად ეხლა პაციენტსაც მე რო ვთავაზობ, რომ მოდი ეხლა გადავიდეთ უკვე შემავსებელზე, იმიტომ რომ ჩვენ ხო მარტო შემავსებლებით არ ვმუშაობთ. კომპლექსურად სხვადასხვა საშუალებებით ვახდენთ რემოდელირება თუ რაც იქნება ეს ასაკის საწინააღმდეგო манипуляციები და პაციენტი იმ წუთში ძახს არა შემავსებელი არ მინდა. ანუ მას ნანახი აქვს რაღაცა ცუდი შემთხვევები. ან მიგრირებული. ანუ ის რომ ჰიალურონის მჟავაზე დაფუძნებული ფილერი არ მიგრირებს, ეს არის მითი. ანუ თუ არასწორ შრეში მოხდა ამ ფილერის შეყვანა. თუ მოხდა არასწორ ადგილას შეუსაბამო ფილერის შეყვანა. უბრალოდ კონკრეტულ ადგილას არასწორი ფილერის შეყვანა. ხო. მაშინ შეიძლება ამას მოყვეს ძალიან ესეთი ვიზუალურად ცოტა უსიამოვნო სურათი და აი ხალხი თქვათ აი ესეთი შემთხვევების მერე ცოტა ფრთხილობს. ამიტომ ყოველთვის მნიშვნელოვანია სწორ ადგილას მიხვიდე და სწორი ფილერი გაიკეთო. სხვათა შორის მეც ხშირად მეკითხებიან ხოლმე სხვადასხვა ნებისმიერი თავისმოვლის პროცედურაზე, როდესაც არის რაღაც კითხვა, ყოველთვის ჩემ აზრს ვუზიარებ, რომ აუცილებელია რომ იყოს თვითონ ექიმიც დიდი გამოცდილების და სერტიფიკატის მქონე. აუცილებლად უნდა იყოს ეს პროფესიონალური ადგილი, ესთეტიკური ცენტრი, კლინიკა ან ასე შემდეგ. არ შეიძლება ნებისმიერ ფარდულში, ბოდიში ამ სიტყვაზე ინვაზიური ნემსების გაკეთება თუნდაც და რა თქმა უნდა ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს თვითონ პროდუქტს. რითი კეთდება პროცედურა. ამ შემთხვევაში, რადგან ჩვენ STMED-ი გვაქვს წარმოდგენილი, რომელიც არის მე უკვე ვთქვი, გამხსნელ ტექსტში, ასე ვთქვათ, რომ ეს არის ფრანგული პროფესიონალური ბრენდი, აქვე დავამატებ, რომ ბევრი ჯილდოს და ფლობელი, აბსოლუტურად ყველა სტანდარტის დამაკმაყოფილებელი და უკვე მრავალი წელია, ესე იგი ამტკიცებს თავის ერთ-ერთ უპირობო ლიდერობას ბაზარზე. დიახ, ამტკიცებს იმას, რომ არის პრემიუმ კლასის ფილერი და ამიტომ ჩემთვის ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს რაზე ვიმუშავებ და ამ შემთხვევაში
ის რომ ფილმედი ჩვენ ქვეყანაში არსებობს, ეს არის უკვე ძალიან დიდი ჯილდო ნებისმიერი ექიმისთვის. რადგან ვახსენეთ და ვსაუბრობთ შემავსებლებზე, ფილერებზე, აქაც არის ალბათ რამდენიმე სახისა და კატეგორიის, ხო? აი ამაზეც რომ ვისაუბროთ, თუ არის თქვა სახის მოდელერებისთვის სხვა, ან მაგალითად წვრილი ნაოჭის ამოსავსებათაც ხომ იყენებთ ხოლმე ხანდახან ფილერს. აი ეს რაღაცა განსხვავება კლასიფიკაციაც რომ ვახსენოთ. ბრენდი, რომელსაც აქვს სხვადასხვა ზონისთვის, სხვადასხვა შრისთვის, ანუ არსებობს კორელაცია, რომ სხვადასხვა ზონაზე უნდა გააკეთოს სხვადასხვა ტიპის ფილერი. ზუსტად აი ამ ფილმებს აქვს მაგ კუთხით, რომ როდესაც ადამიანი კარგავს მოცულობას, ანუ მიდის ლიპოატროფია, აღსადგენია აქვს მოცულობა რემოდელირებისთვის, ასეთი გვაქვს ჩვენ ვოლიუმი. დიახ. როდესაც აი რა შემთხვევაში იკარგება მოცულობა? მხოლოდ ასაკობრივი თუ თქვა ცხიმის ნუ ზოგადად არის დაშლის შემთხვევაშიც. ასაკობრივად ქრონოდაბერებას თან მოყვება ფტოზი, განპირობებულია დაკარგვით მოცულობის აი ესე რომ ჩამოდის კანი. გრავიტაციული ფტოზი, დიახ. ვინც არიცის. კი ბატონო, მიდის ინვოლუციური პროცესები არა მარტო ცხიმოვან ქსოვილში, არამედ ყველა შრეში, ძვალში, კუნდში, ცხიმოვან ქსოვილში, თვითონ ქსოვილებშიც, ანუ კანის ხარისხიც უფრო უარესდება, ხო? ბუნებრივია. და ზუსტად აი ეს ლიპოატროფია არის კლასიკური დამახასიათებელი, თუმცა მან კიდევ ვითვალისწინებს ჩვენ ტიპებს ქრონოდაბერების, ანუ არის სხვადასხვა მორფოტიპები. მაგალითად, ნაოჭოვანი ტიპი, იქ სადაც იმთავითვე ცხიმოვანი ქსოვილის დეფიციტი იყო, ის ცოტა სხვანაირად ბერდება, ანუ უფრო ნაოჭოვანია და თავისთავად რაც იყო ის ცხიმი მინიმალური, ისიც აღარ არის. მე მაგალითად აღარა მაქვს საერთოდ არც მქონდა არასდროს თქვენ არა გაქვთ ნაოჭოვანი ტიპი, არა. ჩვენი ეთნოსისთვის, ანუ ჩვენი კუთხისთვის ყველაზე დამახასიათება დაღლილი მორფოტიპი. აი ეს ოვალის ცოტა დეფორმაცია, დიახ, დილას გაღვიძებულზე შედარებით უფრო კარგად შეიძლება გამოიყურებოდეს ეს ტიპი. საღამოსკენ აი მოდის ეს დაღლილობა, ეგრეთ წოდებული ბრილები, გამოხატულია. რაზე არის დამახასიათებელი ხა თქვენ ახსენეთ რომ ჩვენაირი ტიპის კანი, ანუ კავკასიური ხო ტიპი, დიახ. აი რატომ არის ეს განსხვავება? დაკურებული ვარ თქვათ ევროპული თუ არის ესეთი ტიპის კანი, წვრილი ნაოჭები რომ აქვთ, მაგალითად გერმანელ ქანებს ალბათ ეს სიგულისხმება. ეს მორფოტიპი სლავური ეთნოსისთვის უფრო დამახასიათებელია დეფორმაციული. ან შერეული შეიძლება იყოს ნაოჭოვანი და დეფორმაციული, უფრო ჭარბად არის ცხიმოვანი ქსოვილი, განვითარებული და ზოგადად სოფლიოს ესთეტიკურ მედიცინაში შეთანხმდნენ, რომ აი ამ ესეთ დეფორმაციულ ტიპს ჰიპერ განვითარებული ცხიმოვანი ქსოვილით და მორღვეული ოვალით და ეს ქვედა სუბმანდიბულარ ზონა, ანუ პოპულარულად რო თქვა, აი ღაბაბით მაგ შემთხვევაში ზოგადად აი ხან ფილერების თემა გვაქვს დღეს, ფილერებით ვერ ვმუშაობთ. იმ განსხვავებით რომ თქვათ რემოდელები, თქვათ ტუჩი თუ უნდა კი ბატონო, ან ცხვირის ფორმის შეცვლა, ზოგადად აი სახეზე თქვათ ვერ ვიმუშავებთ ფილერით, იმიტომ რომ მოცულობა იქ ჩვენ გვაქვს უფრო კარგად გამოხატული და ზოგადად ეხა ფილერის დანიშნულება და ფილერის მექანიზმი ის არის, რომ ის იზიდავს წყალს და უნდა შექმნას მოცულობა. ანუ შესაბამისად მორფოტიპის იმითი გათვალისწინებით ნაოჭოვან ტიპზე ფილერი თავისუფლად შეგვიძლია ასევე დეფორმაციულ ტიპზე. თუმცა აქაც ხო გეუბნებით ყველა ზონისთვის, აი ცოტა გადაუხვიეთ ჩვენ. აი ამ არტ ფილერებს აქვთ წვრილი ნაოჭე, ზედაპირული წვრილი ნაოჭებისთვის ცალკე ფილერი. აქვთ ტუჩის ფილერი ორი სახის. ერთი არის უფრო მოცულობისთვის და მეორე არის მაგალითად ტუჩის გარშემო ქისისებური ნაოჭები, როცა უკვე უყალიბდება ადამიანს. ეს რემოდელირებისთვის ჩვენ მხოლოდ ტუჩის ზონაზე არ მუშაობთ.
ვცდილობთ რომ ვიმუშაოთ მის გარშემო ზონაზეც, ქისისებურ ნაოჭებზე. რაც ყველაზე ხშირია, ხო? აი განსაკუთრებით ვინც ეწევა იმ ადამიანებში ალბათ. დიახ, ნუ ესე არის რომ უფრო მწეველებშია, მაგრამ თუმცა მე შემხედრია ბევრი პაციენტი საერთოდ ცხოვრებაში რო არ მოუწევი, მიმიკაც განსაზღვრავს ამას ალბათ. რაღაცა სხვანაირი არტიკულაცია, იმიტომ რომ ყველაზე დიდი არტიკულაცია აი ტუჩთან არის დაკავშირებული და ყველაზე ისეთი ზონა არის, ხო? ტუჩის გარშემო ქისისებური ნაოჭები, კონტურის კორექცია, ძალიან მნიშვნელოვანია. შეიძლება ბევრს არ უფიქრია ამ თემაზე, რომ აი ასაკოვან ქალებში შეიძლება უცებ იფიქრო, რომ ასაკოვან ქალს რახან ძალიან დამორღვეული აქვს და დაკარგული აქვს ეს მოცულობა, შეიძლება უფრო მაღალი სიმკვრივის ფილერი გაუკეთო. ესე არ არის, იმიტომ რომ იქ პროცესი კუნთზეც არის გადასული, yani კუნთიც ატროფირებულია და აი ეს მაღალი სიმკვრივის ფილერი, პოპულარულად რო თქვა, უფრო სქელი ფილერი, მას უფრო ჩამოუკიდებს ამ ქსოვილებს და იქნება უშნოდ. ამიტომ ზუსტად ეს არტ ფილერი ტუჩის, რომელიც არის უფრო რბილი, ძალიან მიესადაგება აი პერიორალურ ზონას, პირის გარშემო ზონას, კონტურის აღდგენა მოხდება, ასევე ტუჩიც ნაოჭდება, ხო, აი ეს ელემენტარული სუბუქი რაღაცა შევსებით ახალგაზრდებშიც, ყველას არ უნდა ეს დიდი ტუჩი, უკვე ვიღებთ ძალიან ისეთ ჰარმონიულ შედეგს. ესე იგი, ძალიან დიდი მნიშვნელობა ქონია, ეს არ ვიცოდი, ფილერის, თქვათ, აი იმ სიმკვრივესაც, ხო? უნდა იცოდეს, რა თქმა უნდა, დერმატოკოსმეტოლოგმა, სად როგორი სიმკვრივის ფილერი არის საჭირო. მე ახლა ხელში ავიღე არტ ფილერი, თვალები აწერია. თვალის დი. ეს ალბათ თვალის უპეების ამოსავსები არის, იმიტომ რომ ესე რეალურად არც მინახავს არასოდეს მე. ეს არის ახალი პროდუქტი. დაემატა, ეხლა ბოლო პერიოდია რა დაემატა არტფილერებს თვალის გარშემო უპეები იქაც მიდის ქრონოდაბერების პროცესში, მოკლედ ჩავარდნები, ესე რომ ვთქვათ, საცრემლი არხის შევსება, ქვედა ზონის შევსება. აი აქ. დიახ. სპეციალურად ფორმულა ისე არის დასმული, რომ არ მოხდეს შეშუპება. არ მოხდეს რაღაცა გართულება, იმიტომ რომ თვალის ზონა ხარ არის ესეთი მარტივი ზონა და კონკრეტულად მე აი უკვე რამდენიმე პაციენტზე მივიღე იდეალური შედეგი მამაკაცებზეც. იმიტომ რომ ხო, მამაკაცებიც დადიან და იკეთებენ ამ პროცედურებს ჩუმჩუმად ხანდახან. მამაკაცზე მივიღე იდეალური შედეგი, იმიტომ რომ ზოგადად მე მომხრე ვარ და ეხლა უკვე ეგეთი ტენდენცია წავიდა, რომ არ უნდა გეტყობოდეს ფილერს რო იკეთებ. თავისთავად. ანუ იგივე ეს შევსებაც უნდა იყოს ისეთი ჰარმონიული და ისეთი დოზით, რომ არ ყვიროდეს, ანუ არსებობს ტინდალის ეფექტი გვაქვს ხოლმე, როცა კონტურირებს ფილერი და ძალიან უშნოდ გამოიყურება. მე სულ ვაკვირდები, რომ დავდივარ, ზოგჯერ ჩემ თავს ცოტა უხერხული მაშიც ვიჭერ, ყველას ასე ვაკვირდები და ვუყურებ. ანუ ეს რაღაც პროფესიონალურის ამაქვს, აი არ უნდა ეტყობოდეს მართლა. თან იყო ტენდენცია რაღაც რამდენიმე წლის წინ, ეს გამოკვეთილი ნიკაპი, ყბები, აი ეს ყვრიმალები, პირიქით თითქოს რაღაცა რო ეტყობოდათ, უფრო რაღაც ტრენდული იყო. თუმცა ეხლაც არის ტენდენცია. არა, ეხლა ყველაფერი ბუნებრივია. ბუნებრიობა არის, მაგრამ მაინც შემორჩენილია, იმიტომ რომ ეს რატომღაც აი ეს მასკულინიზაცია მოსწონდა ეს ყბები, ქვედაყბის მე ამ დროს ეხა ერთ ამბავს მოგიყვებით თუ შეიძლება ჩვენი გადაცემის ფარგლებში ბერლინში ვიყავი და ჩემ მეგობარი ჩაეწერა ექიმთან, კოსმეტოლოგთან, ძალიან ცნობილთან, რომელიც პარიზში მოღვაწეობდა და გავყევი და ნუ ბუნებრივია ახლა კონსულტაციაზე მაინტერესებდა რას მეტყოდა და აქ მაქვს ძალიან დიდი კუნთები, ყველგან კუნთები მაქვს და სახეზეც მათ შორის. ხო, ბუნებრივად. და იმ ექიმა მითხრა, რომ მე აქო ყველგანო გაგიკეთებდი ბოტოქსო, რო არ ამოძრავო, ეს ყბები უფრო გაგესრდებაო და ნუ თან მეცინებოდა არ მინდა ეხლა ამდენი ბოტოქსი ბუნებრივია, რომ რაღაც გავიშეშო მთელი სახე. და თან ჩემთვის ფიქრობ, რომ ეს ხალხი ძალით იკეთებს აქ იზრდის ამ ყბებს და მე ეს კაცი რატომ მიჩევსკო, მაგრამ ნუ ასეთი შემთხვევაც მქონია. ისეთი ტიპის, თქვათ, ვიზუალი, რომ მართლა
ითხოვს ნიკაპის დაგრძელებასაც. დიახ, ბუნებრივია. ხო, რომ შევქმნათ მოცულობა, იმიტომ რომ ეს არსებობს ეს უნიკალური ჭრილი 1/3 ეს 1/3 პროპორციები. იდეალური პროპორციები. ეს დაადგინა როგორ უნდა დავითვალოთ თუ არიცით ვინ მოიგონა ეს იდეალური პროპორცია ლეონარდო და ვინჩი. როგორც ჰორიზონტალურად, ისე ვერტიკალურად 1/3, 1/3, 1/3. ეს უნდა გავიზომო? დიახ, ჩვენ სფეროში არსებობს კიდევ აი სხვადასხვა ესეთი მეთოდები, რიკეცის ხაზი, ეხა არ მაქვს აქ ფანქარი რომ გაჩვენოთ. ანუ ჩვენ ვადგენთ აი ამ პროპორციებს, ზოგადად ჩვენ სფეროში ექიმებს გარდა იმისა, რომ ანატომია უნდა იცოდე კარგად, ხედვაც უნდა გქონდეს, რა იცოდა ისეთი ხელოვანის ხედვა უნდა გქონდეს, რომ სწორად და ლამაზად დასვა ეს ყველაფერი. ხო და ამიტომ ზოგჯერ პირდაპირ შეხედავ და ითხოვს, რომ ეს ცოტა ყბაც გაუკეთო, ნიკაპიც დაუგრძელო, ცოტა ვიზუალურად შეიძლება ცხვირი არ დაუმოკლო, მაგრამ გარშემო ისეთი გარემო შეუქმნა იგივე ყვრიმალებით და ეს ცხვირტუჩის ღარით და ტუჩით, რომ ცხვირი უფრო გამოჩნდეს პატარა. თანამედროვე ეპოქაში თქვენი პროფესიის ადამიანებს ძალიან წინ თქვენი პროფესიის ადამიანებისთვის ძალიან წინ გადადგმული ნაბიჯი არის ასეთი პროდუქცია, იმიტომ რომ ადრე ალბათ წლების წინ როცა ჯერ კიდევ არ არსებობდა შემავსებლები, ფილერები, თან ასეთი მაღალი ხარისხის აბსოლუტურად მთელი სახის კორექცია და მოდელირება რომ შეიძლება გაკეთდეს ასევე ამოივსოს ნაოჭები ბუნებრივად, მე ვფიქრობ რომ შეიძლება ადრე იყვნენ ექიმები, რომლებიც ამაზე მხოლოდ ოცნებობდნენ, რომ აი წარმოდგენაში, როდესაც ადამიანი პროფესიონალია ნებისმიერი საქმის თავის წარმოდგენაში რაღაც იდეალურს ხო წარმოიდგენს თავის ნამუშევარს. ალბათ თქვენ შემთხვევაშიც ასე არის და ადრე როდესაც არ იყო ეს აი იგივე იმ პროფესიონალ ექიმებსაც არ ქონდათ ბევრი რამის გაკეთების საშუალება. თუმცა ახლა უკვე ძალიან ბევრი რამის საშუალება არის და ეს მიხარია ძალიან რომ ეს ფრანგული ბრენდი ფილმედი არის ჩვენთან ბაზარზე, ესტემედი არის მისი წარმდგენი. და ქალბატონებს კიდევ მეტად აქვს საშუალება სრულყოფილი გახადონ თავიანთი გარეგნობა, თავიანთი სილამაზე, გააჯანმრთელონ, გააჯასაღონ და გაახალგაზრდაონ. და თქვენც ექიმებსაც ბუნებრივია მეტი საშუალება გაქვთ, რომ აი ამ ადამიანებს შეუსრულოთ ყველა ის სურვილი. მე კიდე მინდა დავამატო ფილმებთან დაკავშირებით, რომ ზოგადად აქამდე ითვლება, რომ ფილერი უბრალოდ მექანიკური შემავსებელია და მას თქვათ კანის რეგენერაციასთან არაფერი არ აქვს კავშირი. მაგრამ აი ხა აი ფილმებმა წარმოგვიდგინა ჩვენ უნიკალური ფორმულა, თვითონ ზოგადად ეს ხო ჰიალურონის მჟავაზეა დაფუძნებული, თვითონ ჰიალურონის მჟავა უნდა შევიდეს ჯვარედინბმაში უნდა შევიდეს სტაბილიზატორთან, რომ გადაიქცეს ფილერად, ანუ რომ მოახდინოს შევსება და გაჩერდეს ქსოვილებში, ხო? ზოგადად ესეთი სტაბილიზატორები არსებობს ბუნებაში, ქარხნულად დამზადებული და ამ შემთხვევაში ჩვენ აქ გვაქვს ტრიხიალ, ანუ სამმაგი ბმა. ორმაგი კი არა თქვათ ჰიალურონი და სტაბილიზატორი. გვაქვს სამმაგი უნიკალური ბმა. ესე იგი ჰიალურონის ძალიან გრძელი ჯაჭვი და ნატიური ბუნებრივი ჰიალურონი ბმის გარეშე. აი ეს სამი სხვადასხვა ზომის მოლეკულა ჰიალურონის ერთად არის ბმაში თავმოყრილი აი ამ ფილერში და ეს იძლევა საშუალებას, რომ გარდა იმისა, რომ უზრუნველყოფს უფრო მდგრადობას, ხანგრძლივობას, თვითონ უკვე ქსოვილის რეგენერაციაზეც მუშაობს. ანუ ძალიან მნიშვნელოვანია, რაც ახლა თქვენ გვიამბეთ და მოდით ვთქვათ, მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ დღეს მხოლოდ ფილერებზე ვსაუბრობთ, ფილმეც ასევე აქვს სხვა პროდუქცია, ბუსტერები, დამატენიანებლები და აბსოლუტურად ყველა ის მიმართულება, რაც არის ესთეტიკურ მედიცინაში, ვთქვათ, კანის გააჯანსაღებისთვის ინექციური მეთოდით. ძალიან დიდი მადლობა.
მე პირადად გავუწევ აი ამ ბრენდს ძალიან დიდ რეკომენდაციას, თუმცა სანამ დავემშვიდობებოდეთ ახლა ჩვენს YouTube მაყურებელს, ძალიან მინდა გთხოვოთ, რომ დაუტოვოთ კითხვა შემდეგ სტუმარს, ვინც იქნება შემდეგი სტუმარი, რომელიც ისაუბრებს ასევე ფილმებზე. ბატონო, აი ესეთი კითხვა ჩემგან შემდეგ სტუმარს. რომ რას მალავენ ქალები? აიმე, ესე იგი შემდეგმა სტუმარმა უნდა გასცეს ჩვენი საიდუმლო. ასე ღიად და საჯაროდ. გამოიცნოს. ძალიან დიდი მადლობა. მადლობა თქვენ. ჩვენი სტუმარი გახდათ დერმატოკოსმეტოლოგი ლელა ყურაშვილი. წარმატებებს გისურვებთ. ჩვენ კი